tan su nandira titon ukram sai tot khlat tot khlat ha na tanat zalyan ekonomna dai aket khelshi gitara uchirams ikit khelshi su ori titit kato rgd rgd maladets kato ai es itkhovrebs ai gitara che nakheba danarcheni titebits ra maladets aba chemi shvili kato ha chemi sirgo sushi ha A ti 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 hai ese hai ese hai ese forte pianino ze hai amaz gheris mitkhari kide mitkhari o da geunebi shilo es forte pianino akato kulturna erti ti ti unda va ara ti ti ni kato sirgo khia nakna te va მე სხვა რამე მინდოდა დემერქმია რამე არ გამიშვეეს ეხლა ხვიან სირგო ეგრეთ მიდის მაგას თავის ცხოვრება აი ამას ტინებზე კაცო აი ამ ადგილას აი საცა მე ვდგევარ აი აი აკა სუში კაცი ვნახე იდგა აკა მხეროდა შვა სიმღერაში ამოიღო ის რო რა ქვიან მაგას Ui, jana baeza! Ho! Hafto mobiluri telefoni! Eg magis simhera tavis pis nela nela midis da haman dais ho gverze gverze la parati. Gavarit mherivar, aram țalian morcebi titon da gireca mai. Cai do gibe și gag, zela trilu bralot piris gageba. Ai e sali, ha! Arada hadre kato rogo simghere bi iqo sushi ra sushi su titona mgherodne rame ais iqo is ro haram raval jamieri iqo ho isa beberi katsi var nu mamklan iqo isa kide is ro ara kia padruchkit chama iqvanes is tmebiani kalze ro aris ra isa chitebze ro chitebze is ra kvian magasa Esa, karki, karki, gembrieli simghera iqo. Ha, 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 esa. Shashvi kababi. Kababi kara. Khokho, shashvi khokhobi. Ara, ara, esa. Shashvi kokobi. Ha, esa. Dalyan karki, kato. Ha, dalyan karki simghera ramebi iqo da. Su guli unda, kato. Ha, jigari unda su khela pers, ra. Tavi unda, jana, tavi, tavi. Ai kalaki ro kalakia, ha? Magasat tavi kacis chirdeba esia ha adre egre erkva garatskoi galava ha ekhla kvian khalakis masho esa masho kiara esa maro maro ara esa meri meri khalakis meri aba meri da galava yertia eta ha Hai, am ის იყო იყო ისა, ეს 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 პატარ პატარა პატარა ვაი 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 ჰა ჰა ეს რა იყო კაცო ეს რა იყო კაცო რა რა ძალიან პატარა რამე იყო მაგრამ მოვიდა სუ ქართლის დედა გვიტირა ეხლა სტრასბურგში სტრასბურგის დედა სტიროცინა კარგია სუჩი კარგია რო ესა ამერიკაში რამე არ გაუშვეს ეგა თორე იქ რო დაინახამდა ის ამერიკის დედა როს დგას კაცო ითხოდა ეგ დედი თქვენის ხელში როა ეგ ჩირაღდანი კი არ არის აი პრაჩაი მერე გრანდები გრინ კარდები ემიგრანტები თუ თუ აი აი გიშდები სუში გიშდები ის მაიც როგორაც თქვა რომ ეგ ქართლის დედას გავარით ხელებში რომ ხმალი აქვს სუ მეჭილია გავარით რამე არ მამაჭრას რათა შვილო რად გეშინიან კაცო რა ეს ქართლის დედა ივა კუსანოვი ხوار არის კუსანოვი რამე ძალიან საშიში ვინმე აი ეს არის ხა მაგარ მაგარ სეკვესტრებს აკეთებს ეგა Tu și magastalo, și-a discați, sclum, gamodis cali. E clasat cali, magați, soli, ha? Magebze, e clasiria lebi, gada uhiate,
სასოწარკვეთილი დასახლისები და ასოწარკვეთილი მამასახლისები. აი კაცო რა. შენი ნაკიდი ბილეთი აშვილო, სულ მარტო შენ უნდა იჯდე გავარი. მე ეს გოგოები, სუში გოგოები, გიჟდები გეუნები რა. ქუჩაში დადიან როგორც პლაჟზე. აი ვერ გაიგებ, აი ვერ გაიგებ რა, რო ეს ჯერ არ ჩაუცია თუ უშე გახდილია ეგა. მოდის კაცო, მოდის და ეს ჭიპი რამე გამოუყვია აქადან. ზეცუ ის რო არ აქვია მაგასა, რა ქვია ეს ეს საყურე, საყურე. საყურეები ჩამოუკიდნია. მეუბნები შვილო დაფიქრდი. ქვიან საყურეს რაჭი ტყურზე უნდა იყოს კაცო, რა და ჭიპზე რა უნდა მაგასა, ვა. საჭიპე ხარ არის ესა. ადრე კაცო, ადრე ქალს რო კოჭი რამე უჩანდა, უშე ძალიან სირცხვილი იყო კაცო. ეხლა კოჭი კი არა, პირდაპირ სულ კუჭი უჩანდა. მე გეუნები, ამათ ჩექმები აცვიათ. აი გეუნე, ვაი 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 ვაი. შვილო რად დასამალავია, მოდი ეგ დავმალოთ კაცო, ეს ჩექმები რად გინდა შვაზაფხულში კაცო, ვა. აი ეს არის, აი ესა, ხო და ეხლა ჩემი სირგო კაცო, ეს ჩემი შვილი რა. ეგეთ საყურებიან ცოლს რამე მაიყვანდა? არა, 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 არა. ადგა წავიდა გერმანიაში იქა. აქ სამსახური რამე ვერანახა და იქ მოხუცულის ეხლა. აბსურდია კაცო, გერმანული რამე არ იცის, მაგრამ ნიჩიო, ნიჩიო რა, ეხლა. გაშოკი წაიღე მაიტანეს, ბაიდა მაიც გერმანული არ უნდა რა. ნიჩიო. გაიგებს კაცო, გაიგებს ეხლა. ვაშკაცია რამე, ამდანი უნდა იყოს კაცი, აბა რა ხნას, აბა. ჰა, აი ხედავ ჩვენ, ჩვენ ეს ეს ამტანებს კაცო, ე ტელევიზორში რა მოთელა ფულს ატლებენ, ძუში რა მოთელა ფულს, რაში, აი გეუნები. ეუნებიან. ეგ ჩაკეტილ ოთახში იქნები 2-3 თვე, ჰა. შენთან არავინ არ მოვა, შენ ვერსა ვერ წახვალ. ეგ საჭმელ სასმელი პაჭტი არ გექნება რა. აი გამეხარდა თუ გემეხარდა რო მეთქი თუ ნაღდი მოვიგებ რა. ამდენი წელწადია თუ ესე ცხოვრობ კაცო, 2-3 თვეს გაძლებას რა უნდა რა. არ შამიშვეს, აი გავარით ბებერი ხარ, ეს არის. ეხლა ამათთან ხო იცი 27 ზეით ვინც არის სულ ყველა ბებერია რა. ოღონდ კაცო, ნაღდი ვაშკაციანი ხალხი რა ის. სუ ამტანი და რამე კი არა, ცოტა გამტანიც უნდა იყოს კაცო, გამტანიც, გამტანიც, ვაი. კაცი უნდა კაცი იყოს, ამატანიც და გამატანიც, თავის წინაც ხვების წინაც, სიხარულის მამატანი. ზოგი მარტო მის წინ არის, ხვის წინ არაა. ეს რა ხათაა, ხათა ბალაა, აი დაროდ ბალაა. არჩევამდე ყველა ამბობთ, თქვენი კაცი ვიქნები, დღე და ღამეს გავასწორებ ხალხო თქვენზე ფიქრები. აირჩემდა მის წინ არის, ჩვენ წინ არაა. ეს რა ხათაა, ხათა ბალაა, აი დაროდ ბალაა. ზოგი დადის მერსედესით, ზოგი ჩორანი ბუმერი, პოლნი ნავაროტებით და ზედ მთავრობის ნუმერი. მის მეზობელს ავტობუსის ბული ძარაა. ეს რა ხათაა, ხათა ბალაა, დარალუ ბალაა. ჩვენი ძილაც გათენდება, მოა კარგი ცხოვრება, თუ ყველას ერთი რამე კარგა გვემა ხსოვრება. ერთმანეთის სიყვარული დიდი ძალაა, სიძულვილი კი ხათა ბალაა. ვაი ვაი, ერთმა ყველას ხინი მოქცე კირი არაა. აღარც ხათაა, ხათა ბალაა, არც დარადუ ბალაა, დარადუ ბალაა. ჯან აესია ეს. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.